არ იცის ადამიანმა. გონია რომ შეუძლია იძალადოს, შეუძლია ბოროტება ჩაიდინოს, სასტიკად მოიქცეს, შეურაცხყოს ვიღაცა, ხო, დასცინოს ვიღაცას, გამოიყენოს ბოროტად თავისი მდგომარეობა და მერე გონია რომ ქრისტიანული თვალსაზრისით ამის გამართლება შესაძლებელი გახდება. ისე რომ ამასთან არ მოიხადოს ბოდიში და ამასთან არ გაასწოროს ანგარიში. მე არ მაქვს უფლება უთხრა რომ ხო მე გპატიობ შენ, ღმერთმა შეგინდოს. არ არსებობს ეგეთი ღმერთი. უნდა ხვდებოდე რომ არ არსებობს ეგეთი ღმერთი. თუ მე შენ ფული მოგპარე, მერე მივხვდი რა დღეში ჩაგაგდე, მერე მაგრადაც ვიტირე, გამაჟრჟოლა კიდევაც, აი ჩვენთან რო დასტურია ხოლმე ჭეშმარიტების, რომ ახლაც რო ვლაპარაკობ, მაკანკალებს. გაგაკანკალებს, აბა რა იქნება, ეგრეა ფიზიოლოგია მოწყობილი, რომ გაგაკანკალებს. ეგ არ არის დასტური იმისა, რომ შენ შენდობა მიიღე. მე უნდა გითხრა, რომ წადი და დაუბრუნე გიორგის ფული. სინამდვილეში უფრო მეტიც უნდა გითხრა, რომ წადი და გიორგის ისეთი პატივი ეცი, რომ მთელი გულით გაპატიოს გიორგი. არ მოეწონა შეიძლება ბევრს, იცი? აუ, ეგეთი ქრისტიანობა არ მინდა რა.